ძველი რადიო მიშა და ნინო დაგიბრუნდით ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად დედაშვილი ჩვენთან სოფო ჯაფარიძე და ივლიტა უგრელიძე. რაც შეეხება საუბრის თემას, გეტყვით რომ წერალთა სახლში მოხდა ივლიტას სამყაროში ამ წიგნის წარდგენა და რაც შეეხება სოფოს, ის არის ორგანიზატორი ზოგადად ამ მთელი პროექტის. ივლიტა კი წიგნის ავტორი, ხო, რა თქმა უნდა წიგნის ავტორი. საუბარი არის უპრეცედენტო პროექტზე, დედის მიერ 2 წლიდან 10 წლამდე შვილის გამონათქვამები შეგროვილი და შემდეგ უკვე ამ წიგნში გადმოტანილი. ეს არის მართლაც არ ვიცი, მე მგონი მსოფლიოში პირველი, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში არ გამიგია მსგავსი ანალოგი. და აქ არის რა თქმა უნდა მშობლის, ანუ ფსიქოლოგიური შეიძლება ითქვას, ასე ვთქვათ, პასაჟებიც, ანუ იქ პედაგოგები იქნებიან, ანუ ძალიან ბევრი საინტერესო რამ, იმიტომ რომ რაც შეეხება ასაკს, ხო, ანუ 8 წლის განმავლობაში ბავშვს არაერთი საინტერესო იდეა გასჩენია, არაერთი საინტერესო ფრაზა უთქვავს და ამაზე უფრო კარგად და დეტალურად თქვენ ისაუბრებთ. მე უბრალოდ მინდა სანამ საუბარს და მადლობა გითხრათ, იმიტომ რომ სოფო არის ჩემი უფროსი მეგობრის ქალიშვილი და ძალიან მიხარია აქ რო ხართ და ივლიტა ძალიან მიხარია აქ რო ხარ და ძალიან მომეწონა ეს წიგნი ვაჩუქა და წარწერა ჩვენი ოჯახის მეგობარ მიშას და ნუ მართლა ამაყივარ რომ დღეს ვსტუმრობთ და მე მახსოვს ის პერიოდი, როდესაც შენში ხვდებოდი ხოლმე ქუჩაში და მახსოვს საიდან დაიწყო ეს ივლიტურები რო იყო თქვენი ეგრეთ წოდებული შენ აქვეყნებდი ხოლმე ამას და უამრავი ხო ჰეშტეგი და უამრავი ნახევი ქონდა მეც არც არტოვებდი არცერთ სიახლეს და ყოველთვის როგორ არის ჩვენი ივლიტურები თქო კითხულობდი და ძალიან კარგია მართლა და ნინომ სწორად აღნიშნა რომ უპრეცედენტო თემაა. კი, და თან ისე საინტერესოთ არის აი ასაკით ხო გათვალისწინებით დაყოფილი მაგათ ივლიტა 2 წლის, ივლიტა 2 წლის და 4 თვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და სანამ საუბარს დაიწყებთ აუცილებლად ეს უნდა ამოვიკითხო. აბა მოვიზომო, კარგად თუ მაქვს ივლიტა 2 წლის და 4 თვის. დედა, ანუ მე შეგახრამუნო ივლიტა არა, მე რატომ ივლიტა სასარგებლო არ ვარ. სასარგებლო არ ვარ. სასარგებლო არ ვარ, ხო. კარგით, მოდით სოფო დავიწყოთ რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა უპირველესად მოწვევისთვის თქვენ სამარაჩვეულებრივ სტუდიაში. მე მეორედ ვარ და რაღაც უკვე მართლა ის როგორც ოჯახში ისე ვგრძნობთ თავს თქვენთან, ადრე სხვა თემაზე ვიყავით. თქვენ სტუდიაში. დიდი მადლობა ყველას და იმას ვიტყვი რომ თქვენი რადიოს გადაცემის სახელწოდება უბრალოდ ძველი რადიო და ახლა ესეთი საინტერესო ქუდი მიდიოდა და ძველი რადიო და ეს ძველი ხმები და ყველაფერი ძველი მე მაგალითად მენატრება, იმიტომ რომ მე თვითონ საქართველოს რადიოს წარმომადგენელი ვიყავი, წლების წინ რადიოში მუშაობდი, ჩემთვის აი ეს რადიოს, ძველი რადიოს სურნელი ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრ ამას მაგონებს, ძვირფას ადამიანებს, ძალიან ძვირფას ურთიერთობებს და უამრავ საინტერესო რამეს, რაც იმ რადიოს უკავშირდებოდა, სადაც მე ვმუშაობდი და ძალიან მიხარია რომ ასეთი გადაცემა თქვენ სივრცეში არის და ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანს მასპინძლობთ. და მადლობა ჩვენი მოწვევისთვის. კი ვიტყვი რომ 19 ნოემბერს, აი რამდენიმე დღის წინ შედგა ჩემი და ივლიტას ერთობლივი წიგნი გამოდის ფაქტობრივად ივლიტას სამყაროში წარდგენა ამ წერალთა სახლში, რაც ასევე ძალიან მახარებს და მადლობა მინდა ვუთხრა წერალთა სახლის მესვეურთ რომ ამის საშუალება მოგცეს და ეს ივლიტასთვის ძალიან დიდი სტიმულიც არის, დიდი პატივიც არის და დიდი სიხარული რომ აი რაღაც პირველი ნაბიჯები ასე ვთქვათ, აი ამ დავით სარაჯიშვილის სეულ სახლში შედგა. რაც შეეხება ამ წიგნის ალბათ შექმნის საწყისებს, ხო, აი მიშა მახსენა რომ მე თავიდან სულ პირველად და მართლა როცა დაიწყო ივლიტამ წინადადებებით გამართულად საუბარი, იმ პერიოდიდან დავიწყე მე ჩაწერა და მართლა ესე ყოველთვიურად 2 წლის რომ იყო, აი ეს ყოველთვიურად ვიწერდი ამას 2 წლიდან 3 წლამდე, მე 3 წლიდან 4 წლამდე და ეს ისეთი საქმიანობა იყო ჩემთვის, აი სახალისო თან ბავშვთან ვიყავი და თან მასთან ასე ახლოს მის გამონათქვამებს ვინიშნავდი, მაგრამ ამას რაღაც ისეთი
განსაზღვრული და გამიზნული არ იყო და საზოგადოებრივ წიგნზეც არ იყო თავის დროზე ფიქრი. მაგრამ აი პანდემიის პერიოდში გადავწყვიტე რომ აი კარჩაკეტილობაში ასე ვთქვათ და ყველა რომ დათრგუნული იყო ირგვლივ ერთმანეთს ვერ ხვდებოდით რაღაცნაირად ეს გავხადე ასე ვთქვათ ჩემი საკომუნიკაციო საშუალება ახლობლებთან და ჩემს Facebook პლატფორმაზე ჩემ Facebook-ის გვერდზე ვდებდი ხოლმე და ამან ისეთი მოწონება უკავშირი გამოიწვია აი რომ დამიგროვდებოდა ხოლმე ეს ივლიტას გამონათქვამები მე ამოვარჩევდი აქედან ჩემი თვალსაზრისით საინტერესო საყურადღებოს და მე უკვე ელოდებოდნენ ბოლოს უკვე ითხოვდნენ დაჟინებით რომ კიდევ დამედო და ნინო შენ იცი რა არის ჩრდილოეთი? ჩრდილოეთი არის ძალიან დიდი ძალიან უზარმაზარი მსოფლიო. ეს არის აი ბავშვის რასაკის ივლიტას განმარტება ალბათ სადღაც 3 განმარტება ეს არის 3 წლის და 2 თვის. 3 წლის და 2 თვის. ხო და მე უკვე ნელ-ნელა თანდათან უფრო გემრიელდება ხო? კარგია. კი, აი ასაკის მატებასთან ერთად მე კიდევ სხვადასხვა რაღაცები შემოდის, მე სხვა სიბრძნეები დაერთო ამ ყველაფერს. სოფო მე მაინტერესებს შეფასება ახლა კი რა თქმა უნდა ახლა ბატონ ვანიკო სალკე გასაგებია ახლა როგორი დამოკიდებულებაც ექნებოდა, მაგრამ აი ალბათ ფსიქოლოგებთანაც გექნებოდა შენ კავშირი და აი ამ კუთხითაც აი იმათ რა თქოს. ანუ ეს მასალა პედაგოგებისთვის, ფსიქოლოგებისთვის აი მე პირველესად მაშინ მოდით თვითონ აი წიგნის კოლეგიიდან ასე ვთქვათ დავიწყოთ და მე უპირველესად ძალიან დიდი მადლობა და ფსიქოთერაპევტ მერაბონიანს ვუთხრა რომელიც ამ წიგნის რედაქტორი გახლავთ რომ არა ის შეიძლება და ეს წიგნი არ ყოფილიყო იმიტომ რომ მე რომ აი ეს ჩანაწერები მას გავაცანი ისეთი მართლა ფრთებშემსხმელი გამოხმაურება და უკავშირი გამოიწვია მისი ამ ყველაფერმა ფაქტობრივად აი დამაფრთიანა შეიძლება ითქვას და აი ამისკენ მიბიძგა რომ ეს წიგნი ნამდვილად შემდგარიყო და მას ძალიან ვემადლიერები ეს უთხარი კიდევაც წარდგენის დროს და სხვათა შორის აი მისი შეფასება ეხლა რადგან კითხეთ აი რაღაც შეიძლება ამოვიკითხო რამდენიმე ფრაზა მაგალითად აი კითხულობ ივლიტას ფრაზებს და გრძნობ რომ ეს არის შეხება რაღაც პირველადთან დასაბამისეულსა და ზოგად ადამიანურთან სამყაროს შეცნობის საწყისებს რომ უკავშირდება აქ უამრავი რამ წარმოჩნდება ბავშვის ბუნებითი თვისებები მისი უშუალობა გამჭრიახი გონება აზროვნების სისხარტე მისი ემოციური ნატურა საკვირველი წარმოსახვის უნარი გრძნობ რომ ძალიან ბევრი რამ ესმის გასაოცარია ბუნების მოვლენდა მისეული ემოციური ჭვრეტა ლექსიკის სიმდიდრე და ტერმინოლოგიური მრავალფეროვნება და ასე გრძელდება აი კიდევ ბავშვთან დაკავშირებით შვილზე მე ვუთხარი ბატონ მერავს ფაქტობრივად თქვენ ტრაქტატი გამოგივიდეთ მეთქი შვილთან დაკავშირებული და ეს ასეც არის ძალიან ესე თან ფსიქოლოგიურად თან აი რელიგიის კუთხითაც და თან ისე მხატვრულადაც დაწერა მან შვილი მინდორს გავს რომელზეც ცრემლითა და სიხარულით თესავს სიყვარული კი მოიმკი. ის სიცოცხლისთვის ფართოდ გახსნილი გულია. მასში აცგერებული გულისცემაა. შვილი საჩუქარია დღესასწაულია, რომელიც ჯერ კიდევ შენთან არის. ის ოჯახური ერთობის განმაპირობებელი სიყვარულის ნაყოფი და ღვთაებრივი წყალობის მადლის გვირისტია. შენი მსგავსი, მაგრამ მაინც განსხვავებული, განუმეორებელი ინდივიდუალობით, დანიშნულებით, მისიით. შვილი სიყვარულია, შენივე თავს რომ შეგამეცნებინებს და მასთან ჰარმონიას გაპოვნინებს. და ამასობაში სოფო ვიცი რომ ივლიტა ძალიან გადაღლილია და არ უნდა საუბარი, მაგრამ რა თუ უნდა მიპასუხებს თუ არა და თქვენ აი ამ წიგში სულ შენი გამონათქვამებია, ფრაზები თავმოყრილი. აი არის რომელიც ძალიან გიყვარს. ან რომელიმე დაგამახსოვრდა და ივლიტასთან შეთანხმების თუ მოხდა ამ ყველაფრის გამოცემა. აი როგორ სანამ ივლიტა იტყვის, მაშინ აი თქვენს ბოლო კითხვას მე ვუპასუხებ. გარკვეული პერიოდი ივლიტამ არ იცოდა რომ მე ამ გამონათქვამებს ვიწერდი. ნამდვილად ასე იყო. აი რაღაცნაირად ვნიღბავდი ამას. არ მინდოდა ბავშვზე ცუდად ემოქმედა. ჩვენ ხო არ ვიცით ზუსტად რა შეიძლება ბავშვის გონებაში ამ დროს იხარშებოს. ან ეს როგორ შეიძლება დააღექვა. შეიძლება რაღაცა მოარყოფითი გავლენაც კი ქონოდა ამას და ისე ხევსურებს უყვართ ესეთი სიტყვა გაბუდაყება, აი გაამპარტავნება. რა სიტყვა არაჩვეულებრივი და ეს არ გამოეწვია და სანამ მისი მახვილი თვალისთვის გამოპარებას ვახერხებდი ამ მომენტისა იქამდე და ნუ მე დაფიქსირდა აი როდესაც დაფიქსირდა მაშინ თვითონ თქვას რა ვიცი რო იწერება დედა გაბრაზდი შენს ფრაზებს რა რეაქცია ჰქონდა
არ მქონია დიდი რეაქცია. სადღაც 6 წლიდან მახსოვს, რომ დავინახე როგორი წერდა ახალ ბლოკნოტში ჩემს გამონათქვამებს და კარგად არ მახსოვს რა რეაქცია მქონდა, მაგრამ ჩვეულებრივი არც გაუბაზრებული ვარ და რა ვიცი. ანუ არაფერი. აი სხვადასხვა ეტაპზე განსხვავებული ემოცია და რეაქცია ხანდახან მეუბნებოდა რომ აი არ გინდა რა ეხლა ეს არ ჩაინიშნო მაგალითად ხანდახან აპროტესტებდა ხოლმე, მაგრამ მე აი უკვე რაღაც გარკვეულ ეტაპზე ცოტა რომ წამოიზარდა შევარტყე რომ ეს რაღაცნაირად სიამოვნებდა. აი მაგალითად რომ მალავდი ხანდახან და ვამბობ ხოლმე რომ აი ამ წიგნს სულ რომ გადაწონის 1-3 ფრაზა მაქვს ისეთი დაკარგული, რომელიც ვერ დავიმახსოვრე და დამავიწყდა. და მეგონა რომ დავიმახსოვრებ და ეს და აი არ არსებობდა სად უნდა ყოფილიყავი რა ადგილას, უცბად რაც ისეც მოკრავდი ყურს, ხან რაღაც ნაგლეჯზე მიმიწერი, აი არ ვიცი ისეთ რაღაცეებზე და მე გადმომქონდა ხოლმე სადაც ერთიანად თავს ვუყრიდი და რა ვიცი აი რაღაცნაირად ესე მოგროვდა და წარმოიდგინეთ ახლა ვიტყვი მაშინ აი ესე რომ მე ფოლკლორისტი ვარ ფილოლოგი და ჩემთვის ახლა თქმელის თუ ავტორ თქმელისაგან ტექსტის ფიქსაცია ჩაწერა არ ყოფილა ისეთი უცხო და პირიქით ახლა ფოლკლორულ ექსპედიციებშიც მიმიღია მონაწილეობა მივლია და ჩამიწერია ხო ავტორებისგან და მაგრამ ეს რაღაც სულ სხვა ემოცია აღმოჩნდა შენი შვილის რაღაც ბაგებიდან წარმოქმნილი პირველი გაკვირვება, პირველი ემოცია, პირველი წინადადება, დაკვირვება, მისი რაღაც აღმოჩენები, უკვე მე ფორმირება მისი აზროვნების და ამაზე დაკვირვება, აი რაღაც დამოუკიდებელი მიგნებების რაღაცა ემფასეული პროცესის მონაწილე და მოწმე რო ხარ, აი ამის ამაში მონაწილეობა ეს იმდენად მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის და მე რაღაცნაირად აი წიგნის სპეციფიკაზე რომ ვთქვა, ყველა მეუბნებოდა წიგნად და მე კიდე ვეუბნებოდი სულ ყოველს რომ აი რაღაც კონკრეტულ იმას ვეძებ აი იმ სპეციფიკას, რაღაც მინდა ისეთი აღმოვაჩინო, რისთვისაც ფასეული იქნება ამ წიგნის გაკეთება. მხოლოდ ეს რაღაც ფრაზების კრებული არ იყოს. მაინც გამოვიდა ფრაზების კრებული, მაგრამ მაინც შეიძინა რაღაც თავისი ფორმა და სათქმელი. და აი თუნდაც როგორი მომენტია, იცით რომ რადგან ესე ვიფიქრე, რადგან ეს ჩვენთვის რაღაცის მთქმელი და რაღაც მნიშვნელობის მატარებელი აღმოჩნდა, იქნებ სხვისთვისაც იყოს მეთქი ფასეული და რაღაც აი გზავნილის მიმტანი. თუნდაც აი ამ წიგნზე დაკვირვებით მაგალითად, იცით რისიც შეიძლება რაზე დაკვირვება, რისი აღმოჩენა. თურმე ბავშვს დღის მანძილზე, კვირის, თვეების, წლების მანძილზე რამდენი სათქმელი უგროვდება, რამდენი ემოციაა მასში, რამდენი რამდენიმეზე ფიქრობს, დარდობს, რამდენი რამ უხარია, როგორ ელოდება მშობლისგან მხარდაჭერას, აცნობიერებს, წაქეზება უნდა, წახალისება უნდა. თურმე როგორი მნიშვნელოვანია ბავშვისთვის მშობლების ჰარმონიული ურთიერთობა. ამას როგორ ეძებს, როგორ უყურებს, აი სულ თვალებში უყურებს მშობლებს ამას. ეს ამას ავიკითხო, მე საათზე კანონზომიერება აღმოაჩინე, თანაც უკვე მეორე, ერთი ადრე. ერთი ადრე. გაუცარია. და არა შეეხება წიგნს კითხულობ? ივლიტა 4 წლიდან კითხულობს გამართულად, აი როგორც დიდი ადამიანი და ანუ გაინტერესებს, ეს ყველაფერი ხო შენი ფრაზებია თავმოყრილი და ანუ ამ კითხულობ. ისე როგორი რეაქცია ქონდა, როცა შენი წიგნის პრეზენტაციაზე შემიყავი წარდგენილი, მაინტერესებს. დაგიხარდა? კი, ძალიან მიხაროდა. და რა ვიცი, ძალიან მიხარია რომ დედაჩემ ამდენი წლის მანძილზე ჩაიწერა ჩემი გამონათქვამები, მომისმინა და შემდეგ აი ესე წიგნად გამოვიდა და მწერალთა სახლში იყო ჩემი წიგნის პრეზენტაცია. მეგობრები თუ დაესწრნენ პრეზენტაციას? კი, რა გითხრეს? და ყველა ძალიან უხაროდა და ყველა მილოცავს. კიდე მეგობრებმა რა ქნეს პრეზენტაციაზე? მეგობრებმა წაიკითხეს ჩემი გამონათქვამები პრეზენტაციაზე. ერთობლივად ბავშვები მიყვარნენ და ძალიან ამორჩეული გამონათქვამები წაიკითხეს. ივლიტას თანატოლების დედიკოებმა ჩაიწერონ ფრაზები და ძალიან გამონათქვამები. ძალიან ბევრი მეუბნება, რომ აი ვიწერდით, მე რაღაცნაირად შეშენდა. აი ხა თქვენს წარდგენაზე ცოტა ხმამაღალი ხო არ არის მეთქი ხა მართლა სოფლიოში უპრეცედენტო, მაგრამ უპრეცედენტო მოვლენად შეიძლება იმ კუთხით ჩავთვალოთ, რომ აკაფიკია მსგავსი. იცით რა, აი დედის მიერ შვილის თან ასეთ გახანგრძლივებულ, აი 8 თუ 10 წლის მანძილზე 2-დან 10 ამ წლამდე პერიოდში ასეთი რომ ნამდვილად არ არის. თუმცა ჩემი ახლობლად მე შემიძლია ჩამოთვალო მაგალითად
არის მარიამ ხუცურავლი თავისი დიშვილის ამბებს, მან ამბებად აქცია სხვათა შორის პალიტრამ გამოსცა ეს წიგნი, მასთან ურთიერთობის ეს ჩანაწერები არის დიშვილთან. არის ასევე ბებიაშვილიშვილის, აი ჯანა ამირეჯიბის და მისი შვილიშვილის ძალიან საინტერესო წიგნი, იზავე ფხვაძის შვილიშვილის გამონათქვამები, მაგრამ ესე დედის ჩანაწერი და ასეთ გახანგრძლივებულ იმაში, აი მეც არ ვიცი ნამდვილად და ამას ვამბობ, რომ შეიძლება ამ ხრივ იყოს უპრეცედენტო მეთქი, იმიტომ რომ ეთყობა ჩემსავით მოცლილი დედა არავინ არ აღმოჩნდა და ეცალათ ხოლოდ ბებიებს, დეიდებს, აი ესეთ მშობლებს არ არ გავცურვი რომ გააგრძელოთ ეს. ეხა გაცინებთ, რადგან ეს შინაურულ სიტუაციაში ვართ, ცოტა ვიხუმროთ კიდევაც და ამას წინათ რაღაცები ხა უკვე 11 წლის არის ივლიტა და ამას წინათ დამინახავ ზივა რაღაცას ვიწერ. არც ამას არ ვაჩვენებდი ამას და დამინახა, იმიტომ რომ რაღაც ისეთი საინტერესოები რამდენიმე ისეთი ფრაზა იყო და არ მინდოდა ამის დაკვირვით ჩაჯიქი და ეხლა 10-დან 20-მდე ამზადებდა. გაგზელება ხო? იმიტომ რომ ფიქრობ ძალიან კლეროზე 8 წლის განმავლობაში ამას აკეთებ, მე გაჩერება ძალიან ხო, აი შეიძლება რთული იყოს. ასაკის შეფასება, ნახე როგორი ახნის ქალია. ივლიტა. ნუ ჯოხით არ დადის, მაგრამ არც ახალგაზრდა საშუალო ასაკის არის რა. ეხა ერთ წაგიკითხავთ. ივლიტა, ბაღიდან მოსულ ივლიტაზე ელაპარაკე, ეს არის 5 წლის. საუზმეზე ჩვენი დირექტორი ძის ხოლმე. რატომ ისიც საუზმობს, მე მეკითხები. არა, სიტუაციას აკონტროლებს. ბაღის ამბებიდან. ივლიტა, დეს ეგვიპტური ქანდაკება აქ რატოა? რა იცი რომ ეგვიპტურია? ხომ ვიცი სფინქსი და ეგეთია ესეც. ვაკის პარკში საბავშვო მოედანზე დადგმულ გაურკვეველ ქანდაკებას. ნუ 5 წელს რეიტუსსა და შარვალს ვაცვამ. ივლიტა აქეთ-იქით ქანაობს. გაბრაზებული ვეუბნები. გამაგრდი ცოტა რას ქანაობ ლერწამივით აქეთ-იქით. მეც რა მომაფიქრე ხა ბავშვი 5 წლის ბავშვისთვის ამ შედარების თქმა არ ვიცი და ივლიტამ პასუხობს და ბეწვის ხიდივით. და რაც ასაკი მოემატება ივლიტას და ამას წაიკითხავს, რა თქმა უნდა, ეს იქნება ბავშვობის გაცოცხლება. აი, რა კარგად თქვით და ამაზეც ვიტყვი, ეხლა ერთ წავიკითხავ მხოლოდ. ივლიტა, დე გახსოვს კარფურში რომ დავიკარგე? კი, შენს გახსოვს? კი, წარედ, არა ბუნდოვნად. ბუნდოვნად. აი ნინო, კარგი რამ მკითხეთ. მე სხვათა შორის წარდგენაზეც ვთქვი წიგნის წარდგენისას და ახლაც ვიტყვი რომ აი ამის აღნიშვნა მინდა სულ და ადამიანებთან მინდა აი ეს აზრი მივიტანო ზუსტად რომ ეს წიგნი არ გაკეთდა ივლიტას რა აქცენტი ხშირად არის ხოლმე რომ აი ეს რა კარგი რამ გაუკეთებ ბავშვს და მე მინდა ამის თქმა და ეს ივლიტამაც კარგად იცის რომ ეს აი მისთვის და მისი ეგოს განდიდებისთვის ან რაღაც ჩემი თავმოწონებისთვის კი არ არის გაკეთებული ეს არის აი ივლიტას ეს უკვე დამოუკიდებლად არსებობს ეს წიგნი ივლიტას უნდების აღარ არის შენი ეს არის უკვე მკითხველის და აღარ ჩენი აღარც ჩემი ხო ჩვენ რაღაც ესეთი მოცემულობა ასე ვთქვათ გვაქვს და შევქმენით და დანარჩენი უკვე მკითხველმა იცის მე მინდა რომ აი წლები რომ გავა ივლიტა რაღაცნაირად თავის თავს, თავის აი ბუნებითობას, ბუნებითვისებას, აი ავთენტური ივლიტას მიუბრუნდეს. აი ამ წიგნს როცა აიღებს ხელში, აი როგორი იყო ბავშვი ივლიტა. ეს თუ ამას შეახსენებს ეს წიგნი მას, როგორი წრფელი, როგორი ინტერესიანი, როგორი თამამი, როგორი დაკვირვებული, დაფიქრებული, ღია სამყაროსადმი და ყველაფრისადმი, ადამიანების მოყვარული. ამ წიგნში იმდენი ადამიანი გაერთიანდა და იმდენი ადამიანი მოხვდა. საზოგადოებისთვის ცნობილი ძალიან ბევრი სახელი და გვარი სხვათა შორის. ჩვენთვის ძალიან ძვირფასი ჩვენი ახლობელი ადამიანები. ზოგი ცოცხალიც კი აღარ არის სხვათა შორის და აი რაღაცნაირად აქ დაუნჯებულნი არიან უკვე და ჩვენთვის იქნებიან მუდმივად აი ასე ერთად აქ ჩვენ გულთან და ჩვენ სულთან თავმოყრილები და ეს ძალიან მნიშვნელოვანია აი მე ჩემს წინა სიტყვაობაშიც ვამბობ ამას რომ აი იმდენად აი ისეთი თუ შეიძლება ესე უბრალოდ ამოვიკითხავ შეიძლება ახლა ისე ვერ დავალაგო აზრი რომ აი თითოეული გამონათქვამის წაკითხვა მეთქი გვახსენებს აი ამ წლების წინანდელ ერთ კონკრეტულ დღეს მოვლენას წამებს წუთებს აი ჩვენ ცხოვრებაში არსებულ ადამიანებს განუმეორებელ შეგრძნებებს იმ სახალისო და თავშესაქცევ ამბებს დითუ მცირე რაღაც უნიკალურ ეპიზოდებს რომელიც უშუალოდ აღარც განმეორდება ხო რისგანაც აი ეს ცხოვრება შედგება და
ამ ყველაფერს ეს აი რომ გადავხედავთ ხოლმე ისეთი სიცხადით გვახსენებს, აი თითქოს ახლა მოხდა ეს, აი თუნდაც იმ 8 წლის წინანდელი მე ყველაფერი მიცოცხლდება იმ მომენტის და ეს ისეთი რაღაცები ფასეულია. აი ფიქრია რომ დედიკოს გამონათქვამები ჩაგეწერა პირიქით. იქნებოდა სამაგიერო. არა, საინტერესო კითხვა იდეა იქნება ძალიან კარგი. მე მგონი ახლა გავცვლით ჩვენ როლებს. ძალიან 10-დან 20-მდე კი არ ეს სხვადასხვა საინტერესო იქნება. არ იქნება საინტერესო. ხოდა დედა მთელი დღის განმავლობაში ხო როდესაც ჩვენთან არის გესაუბრება და შეიძლება ისეთი ანუ ბავშვის თვალით დანახული საინტერესო ფრაზა მე ვფიქრობ არ იქნება ურიგო. ნინო, მე მგონი ეს წიგნი ამასაც მოიცავს ერთგვარად, იმიტომ რომ ბავშვი ხო ფაქტობრივად თქვენ დიალოგია. თან აკუმულირებულია ბავშვის ძირითადად ოჯახში უმეტესად დედის განმოსმენილი სიტყვები, ხო, ლექსიკონი, ამისგან შედგება და აქ შეიძლება ფაქტობრივად ჩემი სიტყვებით ამოკითხვაც, ასე ვთქვათ, და ჩემი ფრაზეოლოგიზმების და იმიტომ რომ ისიც ფაქტობრივად მე ამას იმეორებდა, უბრალოდ იმდენად კონტექსტუალურად ძალიან სწორად აკეთებდა ამას პატარობიდან. აი მართლა საკვირველი ეს იყო ხოლმე და ფაქტობრივად მაგანაც მიბიძგა მე ამ ჩანაწერების შექმნისკენ, რომ იმდენად აი სიტყვას არ იტყოდა ისე გაუაზრებლად, უაზროდ კონტექსტოდ არ არსებობდა. თან ძალიან ბევრს კითხულობდით ჩვენ 4 წლიდან მედიათეკაში იყო ჩაწერილი და თვითონვე არჩევდა წიგნებს, მივდიოდით ხოლმე და გამოიტანდა მე ვაბარებდით და აი რაღაცნაირად ეს კულტურაც ჩამოვაყალიბეთ და კითხო საყვარელი წიგნი რომელია მისი? იქნებ გაიხსენო. საერთოდ მე ვიცი რომ რეზო ინანიშვილი უყვარს ძალიან რაღაც გარკვეულ ნოველებს და მოთხრობებს კითხულობდა ხოლმე პატარობიდან გამოთქმითაც გვაქვს ეს 5-6 წლის ჩანაწერები თავისი მხატვრული და ცით გამომსახველობითი მისი კითხვით. და რა გამახსენდა იცით აი მიშა თქვენს კითხვაზე ასეთი პრეცედენტი და ერთ-ერთი სხვათა შორის ინსპირატორი ამ წიგნის შექმნის ბევრი ინსპირატორი ყავს ამას მაგრამ ერთ-ერთი არის აი თუ გახსოვთ ახლა ძველ რადიოში ვართ და ჩვენც დაახლოებით ერთი თაობის ადამიანები ვართ და თქვენ ახლა ჩუკოვსკიზე თქვენც იქნებით გაზრდილები ხო ჩუკოვსკის პოეზიას და ეს სრულიად გენიალური არა მხოლოდ საბავშვო მწერალი იყო ის იყო ეთნოგრაფი, ლიტერატორი, ესეისტი, მკვლევარი, საოცარი და მას აქვს წიგნი 2-დან 5-მდე ასეთი წიგნი. სადაც ის მისი შვილისას არა ოღონდ თვითონ აგროვებდა, სადაც კი წავიდოდა ეს დასასვენებლად იქნებოდა თუ საქმიანი ვიზიტით. ყველგან აგროვებდა ბავშვების გამონათქვამებს და ისეთი არაჩვეული უნიკალური სრულიად კვლევა ენათმეცნიერული კვლევა დაურთო ამ თავის წიგნს, სადაც არაჩვეულებრივ აზრს ავითარებს და სხვათა შორის 2-დან 5-მდე მან იმიტომ დაარქვა, რომ ამბობს, რომ აი ამ პერიოდს ეძახის გენიალური ლინგვისტს ეძახის ბავშვს ამასაკისას 2-დან 5-მდე და ის ამბობს, რომ მისი ლექსიკური მარაგის ფორმირება ძირითადი მარაგის ხდება აი ამ პერიოდშიო და მერე ეს ნელ-ნელა უკვე მიინავლებაო. და ესე იგი რაღაცა როგორ დიდი აგრეგატი რაღაც გენერატორი ასე მუშაობს ბავშვის ტვინიო და ამიტომაც აი ეს პერიოდი ჩათვალა ძალიან საინტერესო შესასწავლად და ბავშვების განსაზღვრებანი განსაკუთრებულად ესადაგება ხოლმე იმ რეალურ სახელწოდებას რაც სინამდვილეში მაგალითად ჩემი მეგობრის ერთი შვილი ყურძენს ეძახდა ვენახი ანუ ვენახი მომიტანე ვერ მიხილა ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა თან სათაური აქვს ისეთი არ შეიძლება ყურადღება არ მიქციოს მკითხველის ივლიტას სამყაროში და ნახატის ივლიტასია და მაინტერესებს ნახატიც არა და მაინტერესებს თქვა კარგია რომ ნახატზე გამოხვიდეთ ძალიან კარგი საქმე გააკეთეთ მართლა დიდი მადლობა და ივლიტას სამყარო აი ამ ყველაფრის შემდეგ თქვენ რომ ეს აკინძეთ ჩაიწერეთ წლების მანძილზე ამ საქმით იყავით დაკავებული აი დღეს თქვენი თვალით დანახული ივლიტას სამყარო და მაინტერესებს ივლიტამაც გითხრას თუ სურვილი ექნება როგორია შენი სამყარო სოფომ დაიწყოს თუ რა ვიცი როგორც გნება თქვას რა ვიცი ივლიტა ჩემი სამყარო არის ძალიან ხალისიანი და როცა ვკითხულობ ხოლმე ჩემს გამონათქვამებს, რაც არ მახსოვს, სულ მაფიქრებს იმაზე, როგორი ხალისიანი ვიყავი, როგორი თამამი. შემდეგ ვადარებ ჩემს თავს, როგორი ვარ ახლა, შევიცვალე თუ არა. და ძალიან ვერთობი ხოლმე, როცა ვკითხულობ, ხან მასევდიანებს, რაღაც ისეთ გამონათქვამებსაც ვკითხულობ და არავია ესეთია ჩემი სამყარო.
ძალიან ლამაზი სამყარო და პარაჩული. და იცი რა არის აი სოფო შენ აღნიშნე კიდეს აი ნინო როცა შეკითხვა დაგისვა ის შემდეგ უკვე ასაკში და შენ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა თქვი რომ აი ეს უძრფელობა ის ლაღობა ის გულახდილობა და ის ბავშვური სიყვარული აი ის არ უნდა დაიკარგოს და ფიქრობ რომ მართლაც აი ვინც არ უნდა იყოს მკითხველი ოჯახის წევრი იქნება ოჯახის მეგობარი იქნება თუ უბრალოდ მკითხველი მართლა კიდევ ერთხელ შეახსენებს რომ ბავშვი არ უნდა დაიკარგოს შენში მეგონი ეს ძალიან დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის და აი მე ვიტყვი აი ნოვალისის ფრაზით ვიწყებ მე აქ ჩემს შესავალს და ამას ვიტყვი როგორია ივლიტას სამყარო და არა მხოლოდ ივლიტასი აი ამ ივლიტას სამყაროს მიღმა ყველა მინდა რომ ის ბავშვი იგულისხმოს ვინც მათი ირგვლივ არის მათ გარშემო ვისთანაც შეხება აქვთ ეს მასწავლებელი იქნება მშობელი ფსიქოლოგი ნებისმიერი ადამიანი რომ მათთვის მინდობილი ბავშვები დაინახონ აი ამ სამყაროს მიღმა და ჩათვალონ რომ იმ ბავშვების სამყარო ზუსტად ასეთია და აი ნოველის ესეთი კარგი ფრაზა აქვს რომელიც შემდეგ ხიმენესმა გამოიყენა სხვათა შორის თავისი პლატეროდამეს წინასწყვეტობაში და ძალიან მომწონს მე ეს რომ ბავშვები სადაც კი არიან ყველგან ოქროს ხანაო და ეს არის აი ღვთაებრივი კუნძული რომ ჩამოვარდეს ციდანო ეს ბავშვებისთვის და ზუსტად ასეთი რეი ბრედბერსაც აქვს აი ბაბუაწვერას ღვინოში ზუსტად ის რომ აი რაღაცნაირად ჩვენ და მოვახერხოთ რომ ბავშვების აი ეს მართლაც ხელშეუხებელი წმინდა სრულიად როგორც ვთქვათ აი შეურყვნელი უმციკლო სამყარო შევუნარჩუნოთ ბავშვებს და ამის პასუხისგებლობა ჩვენ უფროსებს ნამდვილად ძალიან დიდი გვაქვს და დიდად გვაკისრია და აი ამას თუ მოვახერხებთ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ერთი რამ არ მინდა აი ბოლოს ეს არის ცნობილი მხატვრისა და პოეტის ესმაონიანის ნახატი რომელიც ჩვენი საკუთრებაა ჩვენს სახლში ინახება მისი არაჩვეულებრივი დის ქალბატონი ირინა ონიანის საჩუქარია ეს ჩვენთვის და მე რაღაცნაირად ჩავთვალე რომ აი ივლიტას სამყაროში შესაძლებლად ეს ძალიან საინტერესო თემატური და ბევრის მთქმელი იქნებოდა და რაღაცნაირად ეს წიგნი მე ამ ნახატმაც კი შემაყვარა იმდენად ჩემი აზრით თბილი და საინტერესო გამოვიდა ამ ნახატის წყალობით და თუ მომცემთ საშუალებას ბარემ და დავასრულოთ ყველას ვინც ამ წიგნის შექმნაში თუ აი ერთი სიტყვით ჩვენს წაქეზებაში წახალისებაში მონაწილეობა მიიღო ჩვენს მეგობრებს რომლებსაც ძალიან დიდი ღვაწლი აქვთ ამ წიგნის შექმნისთვის მათ ყველას უღრმესი მადლობა და თქვენ რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა რომ ამით დაინტერესდით და ასე საინტერესოდ ძალიან დიდი მადლობა კითხვები დაგვისვით და საინტერესო წარმართეთ ივლიტა მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან და სოფო თქვენს მადლობა და როგორი პატივიცემა მოიპოვეთ და დაიმსახურეთ ივლიტაცი რომ დღეს ფიქრობდა რომ მე ძალიან დაღლილი ვარ ალბათ ვერაფერს ვიტყვია და აი თქვენი ხართ ივლიტას მე დავპირდი რომ სტუდიაში აუცილებლად ჩაგეხუტებით და მივიწე. პირობა. და ივლიტას ვეხუტები. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა სოფიო და ბავშვს აუცილებლად ნინო დიდი მადლობა. ასეთი თბილი ეთერისთვის, რასაც კი პირდაპირ მნიშვნელობით და ჩვენს ხმის რეჟისორებს უღრმესი მადლობა და სოფო ჯაფარიძე და ივლიტა უგრელიძე იყვნენ ჩვენთან წიგნით ივლიტას სამყაროში. მადლობა და გელოდებით სიახლეებით. შემდეგი 11-დან 20-მდე გამონათქვამებით. უღრმესი მადლობა.